ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა ახალი სასწავლო წლის დაწყება Coca-Cola-სთან ერთად აღნიშნა. უნივერსიტეტში წელს 4000 ახალი სტუდენტი ჩაირიცხა, რომელთა მიღების ღონისძიებაც განსხვავებული ფორმატით ჩატარდა. უამრავ გასართობ აქტივობასთან ერთად ეზოში მოეწყო მრავალფეროვანი თემატური ზონა და მათ შორის Coca-Cola-ს ბარიც და სპეციალური სივრცე, სადაც სტუდენტებს გათამაშება და ბრენდირებული საჩუქრები დახვდათ. უფრო ვრცლად ღონისძიების შესახებ, ისევე როგორც ილია უნისა და Coca-Cola-ს თანამშრომლობაზე და პარტნიორობაზე, ჩვენი სიუჟეტიდან გიამბობთ. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა ახალი აკადემიური წელი Coca-Cola-ს მხარდაჭერით დაიწყო. პირველკურსელების მიღების საზეიმო ღონისძიებამ მრავალფეროვანი აქტივობები, მათ შორის შემეცნებითი და გასართობი თავგადასავლები დაფარა. ამ ყველაფერმა კი ბაკალავრიატის ახალწვეულებისთვის პირველი დღე უმაღლესი განათლების წიაღში დაუვიწყარ მოგონებად აქცია. დღეს Coca-Cola ბოთლას ჯორჯიას მხარდაჭერით ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში პირველკურსელთა მიღების ღონისძიება ტარდება. წელს ილიას უნივერსიტეტმა მიიღო დაახლოებით 4000-მდე სტუდენტი. აქ მოსულ სტუმრებს სხვადასხვა საინტერესო აქტივობასთან ერთად ხვდებათ Coca-Cola-ს ბრენდირებული სივრცეები, მათ შორის Coca-Cola-ს ბარი თავისი გამაგრილებელი სასმელებით და ასევე Coca-Cola-ს აქტივაციის ზონა, სადაც სტუდენტებს შეუძლიათ რომ მოვიდნენ, მონაწილეობა მიიღონ გათამაშებაში და მიიღონ სტუდენტებისთვის საყვარელი ძალიან საინტერესო ბრენდირებული აქსესუარები და საჩუქრები. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტსა და Coca-Cola-ს შორის გრძელდება ის სტრატეგიული პარტნიორობა, რომელიც დიდი ხნის წინ დაიწყო, ხოლო თავის მხრივ Coca-Cola აგრძელებს თავის მისიას, რაც არის სტუდენტებისა და განათლების მხარდაჭერა. და Coca-Cola-ს გათამაშებაში მოვიგე ორი ფრიზბი. ძალიან მნიშვნელოვანია Coca-Cola-ს მხარდაჭერა მსგავსი აქტივობებისთვის, ვინაიდან ჩვენ სტუდენტებს სწავლის გარდა ასევე გვჭირდება გართობა და ძალიან გვეხმარება ამით. Coca-Cola ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის გრძელვადიანი სტრატეგიული პარტნიორია, რომლის მხარდაჭერით სულ ახლახანს უნივერსიტეტის შენობის ფასადის რენოვაციის პროექტი დასრულდა. შედეგად სტუდენტებს განახლებული ინფრასტრუქტურა დახვდათ. ასევე განახლდა Coca-Cola სტადიონის ინვენტარი, რისი მიზანიც, როგორც კომპანიაში განმარტავენ, სტუდენტების სასწავლო და სპორტული ცხოვრების კიდევ უფრო გაუმჯობესებაა. ყველა დღესასწაულს გვილამაზებს კოკოლა და ეს ეტყობა კიდევაც ამ ეზოს, ყველა სივრცეს. ეს არის ჩვენი ტრადიციული ქართული საგანმანათლებლო ისტორიის გაგრძელება, იმიტომ რომ ყველა დიდი საგანმანათლებლო იდეა საქართველოში დაწყებული შუა საუკუნეებიდან იყო სწორედ აი ამ საქმიანი ადამიანებისა და დიდი განმანათლებლობის ერთობლივი საქმე. როგორც Coca-Cola-ს წარმომადგენლები აღნიშნავენ, კომპანიისთვის უკვე მრავალი წელია განათლება არა მხოლოდ ერთჯერადი მხარდაჭერის სფერო, არამედ ის სტრატეგიული პრიორიტეტია, რომლის განსავითარებლადაც მსხვილ ინვესტიციებს არასდროს იშურებს. გვარწმუნებენ იმაშიც, რომ ბრენდი აქტიურად აგრძელებს უნივერსიტეტებისა და სკოლების ინფრასტრუქტურული პროექტების მხარდაჭერას, ახალგაზრდების უნარების განვითარებას და ფართო შესაძლებლობების გაჩენას ახალი თაობის, მომავლის საქართველოს მაშენებლებისთვის.